ჩვენ მზადვართ ნებისმიერი განხილვისთვის, დისკუსიისთვის, არის პარლამენტი ღია, ამისათვის ჩვენ დავაინიცირეთ ახალი პროცესი, რომელიც გულისხმობს სწორედ შრომის უსაფრთხოების სტანდარტების გაუმჯობესებას საქართველოში და ეს პროცესი აუცილებლად გაგრძელდება და პარლამენტის როლი ამ მიმართულებით იქნება წამყვანი. რა თქმა უნდა, არსებობს სხვადასხვა ინტერესები, განსხვავებული ინტერესები. ჩვენი ამოცანა და მიზანია, რა თქმა უნდა, ინტერესების სათანადოდ დაბალანსება და რასთავარია ჩვენი ადამიანების სიცოცხლე და მათი ჯანმრთელობა უნდა იყოს სათანადოდ დაცული შრომის საქმიანობის განხორციელებისას.